თავის რეპორტაჟში. გვერდის მოძებნა შესაძლებელი არის ჩვენი Facebook-ის გვერდიდან, რომელიც საკმაოდ აქტიურია. ეს არის ასევე სახელწოდებით ოკუპაციის 200 წელი, ქართული ასოებით, ნებათ ინგლისური ასოებით, როგორც არ უნდა აკეთოთ ნებისმე შემთხვევაში იპოვით, იმით ორივე ნარად არის შეყვანილი. ოკუპაციის 200 წელი, ასე ქვია თავისუფალი უნივერსიტეტის ახალ პროექტს, რომელიც სულ მალე წიგნად გამოიცემა. ახალი სასწავლო წლიდან კი უკვე დამხმარე სახელმძღვანელო სტატუსით მაღალი კლასის მოსწავლეები ისარგებლებენ. წიგნის შექმნის იდეა რამდენიმე წლის წინ თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორს კახა ბენდუკიძეს გაუჩნდა. მის შექმნაში მონაწილეობის მიღება კი თითოეულ ადამიანს შეუძლია. ეს წელი ამაზე მუშაობთ. აქეთ მე ხარ როგორც ავტორი არ ნო როგორც ორგანიზატორი ამისა. ჩვენი უნივერსიტეტი როგორც ორგანიზატორი ამისა. არის ძალიან დიდი წარმატება, ჩვენ უნდა რომ ეს წელი გავხადოთ ფაქტურად. ყველა ადამიანი როგორც ჩართული შეძლებს დაყარას. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს მონაწილეობა მიიღოს პროექტში. კერძოდ კი გამოაგზავნოს კონკრეტული ისტორიები, რომელსაც ჩართულია რომ შეიძლება იყოს საინტერესო. ახალგაზრდებისთვის ისტორიები, რომლებიც დაკავშირებული არიან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ისტორიის გაცნობა. კეთებ ძალიან მარტივად, ანუ უბრალოდ რეგისტრაცია უნდა გაიაროს მარტივი, რეგისტრაციის გავლის შემდეგ ფაფუსტო ელექტრონული ფოსტის მისამართზე იღებს პასვორდსა და პაროლსა და იუზერნეიმს, რომელიც შეკავთ შემდეგ ვებგვერდზე, შედიხარ და აქ არის ძალიან მარტივად გადმოგზავნილი ისტორია. წიგნზე მუშაობა უკვე თითქმის ერთი წელია მიმდინარეობს. ნაშრომი, რომ უპირველესად მომავალი თაობებისთვისაა გათვლილი, ამას კარგად აცნობიერებს უნივერსიტეტის რექტორი. ოკუპაციის 200-წლოვანმა მასალამ ზედმეტად აკადემიური ფორმა რომ არ მიიღოს ამისთვის პროექტში ქართველი მწერლებით ჩაერთვებიან. წიგნზე მუშაობა დათო ტურაშვილმა და გიორგი კეკელიძემ უკვე რამდენიმე თვეა დაიწყეს. ეს არის სახელმწიფო დაფხარი სახელმწიფო, რომელსაც უნდა წაიკითხოს სიამოვნებით და ხალისით. მიუხედავად მძიმე ფაქტების, რომელიც არ აღწერილი, ბოლო კლასის მოსწავლეება, ბოლო კლასის მოსწავლეება, ხო? რომლებიცაც ჩვეული ფორმატი არ არის ესეთი გრძელი გვერდიგვერდ რიცხობილი ტექსტები. ჩვენ რამდენ უნდა რომ იყოს ბევრი ჩანახატი, ბევრი ჩანართი, რომელიც შესაბამისი პერიოდის სიტუაციას ემოციურად სწორად გადმოსცემს ადამიანს. ეს შეიძლება იმ დროს დაწერილი ლექსი, შეიძლება მოგონება, შეიძლება იმ დროიდანი წერილი. Facebook-ის სპეციალურ გვერდზე ოკუპაციის 200 წელი თითოეულ ახალ ავტორს თავისი ოჯახის ნათესავების, მოგონებების, ისტორიების, დოკუმენტაციისა და წერილების ატვირთვა შეუძლია. ინტერაქციის მეშვეობით ინფორმაცია 200 წლიან ოკუპაციაზე უფრო სრულყოფილ და მრავალფეროვან სახეს მიიღებს. აგვისტოს ბოლოს კი ამავე დასახელების სპეციალურ წიგნში ერთად მოიყრის თავს. ფაქტებთან ერთად ჩვენ რაღაც მოგონებებს ურთავთ წიგნს და ეს ალბათ უფრო საინტერესოს გახდის ამ ყველაფერს, უფრო თქვათ მარტივად საკითხავს გახდის, უფრო ადვილად მივა მოსავლემდე კონკრეტული მოგონებები, კონკრეტული ფაქტები, რაც ჩემი აზრით ალბათ ერთ-ერთ საინტერესო წიგნად ჩამოაყალიბებს ამ პროექტს. აპლიკაციის ფორმატში საკუთარი ისტორიების გაგზავნა 15 ივლისამდე იქნება შესაძლებელი. თითოეულ მსურველ საკუთარი დოკუმენტაციის გაგზავნა სპეციალურ ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე შეიძლება სახელწოდებით ოკუპაციის 200 წელი. წიგნი დასრულებულ სახეს უკვე აგვისტოს ბოლოს მიიღებს და პროექტის პრეზენტაცია თავისუფალ უნივერსიტეტში შედგება.